გამარჯობა ძვირფას საზოგადოება. ჩვენ საუბრებში ხშირად ვეხებით გაყალბებულ ღირებულებებს, რადგანაც თანამედროვე ეპოქა გამოირჩევა ამ თვისებებით და ხედავთ, რომ დეფინიციის, განსაზღვრებების, ტერმინების სწორი განმარტებების დიდი პრობლემაა საზოგადოებაში და ერთ-ერთი უმთავრესი შეიძლება ითქვას რწმენისადმი დამოკიდებულება, როგორ ესმის დღევანდელ საზოგადოებას რწმენა, სარწმუნოება, აღმსარებლობა. სწორედ ამის შესახებ გვინდა ვისაუბროთ. ვფიქრობ, რომ ეს არის ის სიტყვა, ის ცნება, რომელიც განსაკუთრებით გაყალბდა თითქოს თანამედროვე საზოგადოებაში, რადგან უამრავი ინტერპრეტაცია გვესმის ჩვენ რწმენის, უამრავი ინტერპრეტაცია გვესმის არა მხოლოდ არა ქრისტიანებისგან და არა მართლმადიდებელი ადამიანებისგან, არამედ თვით ქრისტეს ეკლესიაში, თვით მორწმუნეთაგან განსხვავებული დამოკიდებულება, განსაკუთრებით შეიცვალა ეს დამოკიდებულება რწმენისადმი ბოლო ეპოქაში, როდესაც მოდერნიზმმა თავისი საქმე გააკეთა, იმუშავა ამის შესახებ, გახადა რწმენა უფრო რაციონალისტური, უფრო ამქვეყნიური და ამ მიდრეკილებით, ამ მიმართულებით წაიყვანა საზოგადოების დიდი ნაწილი საზრონება ეკლესიაში მათ შორის. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ გვწამს ისე, როგორც მაცხოვარმა ჩვენმა იესო ქრისტემ გვასწავლა, როგორ უნდა ვიწამოთ, ანუ ისე როგორც გადმოსცა წმინდა ეკლესიამ ეს სწავლება, და სწორედ ასე გვწამს და შემოგთავაზე შემდეგ მოგვიანებით მამებმა, წმინდა მამებმა მრწამსი, და ამ წამსის მიხედვით დღესაც ეკლესია აგრძელებს ცხოვრებას. ეს არის რეალური ჭეშმარიტი რწმენა ჩვენი, რომელიც მოკლედ არის ჩამოყალიბებული. ბუნებრივია, რწმენა ასე დამოკიდებულია ჩვენს წმინდა წერილზე, წმინდა გადმოცემაზე, წმინდა მამათა სწავლებაზე და ყველაზე მთავარი ალბათ ასევე მსოფლიო კრებებზე, რომლებმაც დაგმეს არასწორი სწავლება და პირდაპირ წარმოაჩინეს სწორი სწავლება, ქრისტიანული სწავლება ჩვენს ეკლესიაში. და დღესაც მართლმადიდებლური ეკლესია მის იდეალში სწორედ ამ უცვლელი სწავლების მიმდევარია. რა ხდება დღევანდელ დროს? ადამიანმა შეცვალა თავისი დამოკიდებულება რწმენისადმი, იდეოლოგებმა დაეხმარეს ადამიანებს, რომ შეცვალონ, მათ თავისი პროპაგანდის საშუალებით რაღაც ნაწილობრივი სარწმუნოებრივი ელემენტების შემოთავაზეს ადამიანებს. ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანებს, როდესაც საუბრები სარწმუნოებაზე, ისინი რაღაც გარკვეულ მონაკვეთს გეუბნებიან, რომელიც შეიძლება თვითონაც არ ქონდეს წაკითხული სახარებაში, არამედ ამ პროპაგანდისტების მიერ ქონდეს მოსმენილი და ამიტომ რაღაც ინტერპრეტაციებს და აპელირებას აკეთებენ. თქვათ, ჩვენ ვიცით, რომ სარწმუნოება არის მხოლოდ სიყვარული, მაგალითად ამას გაიძახიან, უნდა იყოს უფრო შემწყნარებული, უფრო დამთმობი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და არასწავლიან იმ სრულ სწავლებას, ბუნებრივია, რადგანაც მათ არ აწყობთ ესეთი, იმიტომ რომ ქრისტიანული სწავლება არ არის ამქვეყნიური, სრულიად ამქვეყნიური მით უფრო, და ამიტომ ისინი ასწავლიან ფაქტობრივად იდეოლოგიას. ჩვენ არაერთგზის ვთქვით, რომ დღეს სარწმუნოება ჩანაცვლებულია იდეოლოგიით, ადამიანი გახდა იდეოლოგი თავისი შემართებებით, ამას ხელ შეუწყო განსაკუთრებულ იდეოლოგიებმა, რომელიც არის ლიბერალიზმი, ჰუმანიზმი, იდეალიზმი და ასე შემდეგ, და ადამიანი ცდილობს, რომ გახდეს ირწმუნოს ისე, როგორც ეს იდეოლოგიებს აწყობს. ფაქტობრივად ეს არ არის არა ქვეყნიური სარწმუნოება, არამედ უბრალოდ ამქვეყნიური მისი თავდაჯერებულობა არის ის, რაც მას სჯერა ამქვეყნად, ის ის სურვილიც აქვს, რომ ასრულდეს, და ყოველივე ამას მის ფანტაზიის ნაყოფს, მისი აზროვნების ნაყოფს ის რწმენას უწოდებს. ჩვენ დღეს გვინდა წმინდა ეგნატე ბრიანჩანინოვზე დაყრდნობით ვისაუბროთ გარკვეულ ამონარიდებზე, მის ამონარიდებზე, რომელიც დაგვეხმარება განსაზღვროთ პირველ რიგში ჩვენ საკუთარ თავში, ცხოვრობთ თუ არა სწორად სარწმუნოებრივად, რა არის ეს სარწმუნოება ჩვენში, როგორია სწორი რწმენა, რა გამოვლინებები აქვს ამ რწმენას, და ის დაგვეხმარება ჩვენ განსაზღვროთ სწორი დამოკიდებულება რწმენისადმი არა მხოლოდ ჩვენში, არამედ
არ შევწთეთ, როდესაც სხვა ადამიანები საუბრობენ ამ საკითხის შესახებ და შეიძლება გვატყუებდნენ კიდეც, ხო? აი პირველი ერთ-ერთი ამონარიდი პირდაპირ გეუბნება წმინდა ეგნატე ბრანჩაინ, რომელიც ყველას ვერ ძალუც რწმენა. ანუ ის ამბობს, რწმენა მხოლოდ იმ სულს ძალუც, რომელმაც თავისი ნებასურვილით გადაჭრით უარყო ცოდვა და მთელი თავისი ნებითა და ძალით ღვთაებრივ სიკეთისკენ არის მიმართული. Ну, ак упро идеалзия საუბარი შესაძლოა, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ის პირდაპირ ამბობს, რომ თუ ადამიანი ცოდვას არის ჩაფლული, მასში ეს საწმუნებრივი საკითხები კლებულობს, ხო? შემდეგ კიდევ ერთ პირობას გვეუბნება რწმენის წმინდა ეგნატე ბრანჩანიროვი, ის გვეუბნება, რომ თავგანწირვის გარეშე შეუძლებელია რწმენა, ხო? აი ნახეთ, თავგანწირვის გარეშე ადამიანს რწმენა არ შეუძლია. მისი დაცემული გონება რწმენას ეწინააღმდეგება, კადნიერად მოითხოვს მის ქმედებებში ანგარიშსა და მის მიერ ადამიანისთვის გამოცხადებულ ჭეშმარიტებაში მტკიცებულებებს. აქ ჩვენ ხედავთ წმინდა ეგნატეს მიერ ხაზგასმას უფრო რაციონალისტურ დამოკიდებულებაზე, იმიტომ რომ ადამიანი, რომელსაც არ აქვს ეს რწმენა, რაღაც მტკიცებულებებს მოითხოვს თითქოს, ანუ იგივე ურწმუნოება ფაქტობრივად ეს, მაგრამ კიდევ ყველაზე მთავარი რასაც ამბობს, ის ამბობს, რომ თავგანწირვის გარეშე, ხო? ჩვენ აქ პირდაპირ ქრისტეს სწავლება არის გადმოცემული წმინდა ეგნატეს მიერ, რადგანაც პედაპეს საუბარი არის თავის უარყოფაზე, რაც არის ქრისტეს სწავლება, ხო? ვინც უარყოს თავითვისის და შემომიდგეს მე, ანუ წმენით საქმით შემომიდგეს. ანუ აქაც კიდე გარკვეული პირობაა და გარკვეული დათქმა, ასე რომ ვთქვათ, წმენის. შემდეგ წმინდა ეგნატე ასევე ამბობს, რომ ადამიანს შეიძლება მოწყდეს რწმენას, ხო? ადამიანს შეიძლება სხვადასხვა მიზეზების გამო მოწყდეს და ერთ-ერთი ასეთი არის, ხოლო ვინც მოისურვებს გულის ან სხეულის ვნებები გააცოცხლოს, მათი დატკბეს, მოისურვებს თავისი დაცემული გონება გააცოცხლოს, იგი რწმენას წყდება. აქაც წმინდა ეგნატე ბრანჩანინოვი გონების თვისებებზე საუბრობს, რომელიც უფრო რაციონალისტებს ახასიათებს, ხო? სადაც ისინი ამბობენ, რომ უფრო გონებას უნდა მიენდო, საკუთარ თავს უნდა მიენდო, ხო? სხეულის ვნებებზე ახლა ასევე საუბარი, ხო? აი თავის გამართლებაზე და ასეთი ადამიანი რწმენას წყდება. აი ერთ-ერთი პირობა ასევე რწმენის საკითხებში და ჩვენ ხედავთ დღევანდელ დროს უამრავი ასეთი ადამიანი, რომელიც ფაქტობრივად რეალურად მოწყდა საწმუნებას, იმიტომ რომ აი მასთან რო საუბრობ, ის საერთო რაზეც უნდა ისაუბრო, რაზეც შეიძლება იკამათო, თუ გნებავთ, ვისაც სურს ამის კამათი, თუმცა ჩვენ ამას ვერ იდებით ყველანაირად, ანუ რაღაც არგუმენტირება გამოაჩინოს, ჩვენ ხედავთ, რომ ეს რწმენასთან ახლოს არ არის, ანუ ისი არ წონს, როგორც ესე უნდა სწავლდეს წმინდა, როგორც ასწავლის წმინდა ეკლესია, შესაბამისად იქ საფუძველი რაზეც შეიძლება შეთანხმდეს ადამიანი და ესეთი კონსენსუსი, რომ ვთქვათ, გამოვიყენოთ ეს სიტყვა, მოხდეს, შედგეს, ფაქტობრივად შეუძლებელი ხდება. შემდეგ საინტერესო ამონარიდი მოყვა წმინდა პაისი დიდის ცხოვრებიდან და ეს საინტერესოა ძალიან, რადგანაც პირდაპირ ორაზროვნებაზე ამახვილებს ყურადღებას წმინდა ეგნატე ბრანჩანინოვი და ის ამბობს, რომ ერთი ეგვიპტელი მეუდაბნოის მოსწავლემ ებრაელთან საუბრისას, როგორც კი გულუბყვილობით ორაზროვანი სიტყვა წარმოსთქვა ქრისტიანულ საწმუნოებაზე, მაშინვე ნათლისღების მადლი განშორდა. აქ უკვე პირდაპირ მახსენდება მე პირადად დღევანდელი მოდერნისტები, რომლებიც ხშირად ამ ორაზროვნებას გვთავაზობენ, შემოაქვთ ეს სწავლება ეკლესიაში, ორაზროვნების სწავლება, ისინი სულ აპირებენ, აი შეხედეთ, აქ კი არ არის მარტო, ანუ იქაც არის, ანუ ხან სიკეთესეც ამბობენ, ხან თარსწავლებას გვთავაზობენ და ამას არევას გვთავაზობენ. ჩვენ პირდაპირ გვეუბნება ეგნატე ბრანჩეინროვი, ეს არის მადლის განშორება, ანუ ამ შემთხვევაში ადამიანი მადლს, ადამიანს შორდება მადლი, ხო? და ეს ნათლად ჩანს დღევანდელ საზოგადოებაში. ჩვენ ვსაუბრებით ადამიანებს, ხშირად ხედავთ, რომ აი თითქოს მან მადლი დაკარგა. მეორე მხრივ
ხდება ისეთი ადამიანები, რომლებიც შეიძლება თავისი ჭერმეტყველებით არ გამოირჩეოდნენ, ასევე არ გამოირჩეოდნენ ხშირი ტელევიზიაში გამოჩენებით და საზოგადოებაში გამოჩენებით, მაგრამ მათი სიტყვა მადლიანია და აი თითქოს ერთი მარტივი სიტყვით პირდაპირ გულს ხვდება ადამიანის და იწყება ადამიანში ცვლილებები, ხო? ეს ნათლად ჩანს ადამიანისთვის, ვინც ეკლესიაში ცხოვრობს და ამას პირდაპირ ხედავთ ჩვენ. შემდეგ წმინდა ეგნატე ყურადღებას ამახვილებს ცოცხალ სარწმუნოებაზე. ის ამბობს, რომ ცოცხალი რწმენა არის სულიერ სამყაროში ღვთის სამყაროში მსვლელობა. მას არ შეუძლია დაყოს იმაში, რაც მიწიერ სამყაროს არის მიჯაჭვული, სადაც ხორცი და ცოდვა ბატონობს. აი კი ბატონო, აი აქაც რომ ცოცხალი რწმენა რა არის, დღეს რო იძახს ყველა წამს, ძინავში უნდა კონდეს ცოცხალი რწმენა, რომელიც არის კავშირში ამ სოფელთან, ხო? ის ებრძვის ამ სოფელს ფაქტობრივად არაპირდაპირი გაგებით. ახლა ზოგიერთი თანამედროვე ადამიანი ამბობს, აი როგორ ჩვენ ხო ცხოვრობთ ამ ქვეყანაში და ჩვენ ხო გვინდა ყველაფერი. ამას არ უარყოფს ქრისტიანობა პირიქით. ჩვენ კი ცხოვრობ, მაგრამ ამავე დროს ქრისტიანი არის ერთგვარად არა ამ სოფლისაგანი, იმიტომ რომ მას წამს მომავალი ცხოვრების, ხო? ის ხედავს, რომ აქ ყველაფერი დროებითია, მხოლოდ ამ კუთხით უყურებს და ეს რეალობაა, ეს სულიერ რეალობაა და ფაქტობრივად ყველა ადამიანი ხედავს ამას, რომ ის დიდხანს ვერ ცხოვრობს ამ ქვეყანაზე და ადამიანი წამსვლელია ამ ქვეყნიდან. უბრალოდ ქრისტიანი ამას უკვე რეალისტურად უყურებს და ემზადება იმ არადიულობისთვის, რომლისთვისაც არის სწორედ ეს მაცხოვნებელი სარწმუნოება, მართლმადიდებლობა, ქრისტიანობა. ხო, ამას უარყოფს თანამედროვე ადამიანი და შესაბამისად ეს ცოცხალი რწმენა ნელ-ნელა კვდება მასში, ხო? და შემდეგ უკვე წმინდა ეგნატე ასევე მკვდარ სარწმუნოებაზე ამბობს, როდესაც ადამიანები აი მხოლოდ ეძახიან აი მწამს და არაფრით ამას არ ადასტურებენ თავიანთ ცხოვრების წესი და აქ უკვე მოყავს ასევე სახარებისეული მაგალითი, რომ ეშმაკებსაც რწამთ პირველ ყოვლისა და ესეთი აზრი ამონარიდი გვაქვს, მკვდარი რწმენა ქრისტეს მხოლოდ არანებელობითი გონების მიერი დაწუნებით აღიარება ეშმაკსაც შეიძლება ჰქონდეს. აი პირდაპირ ამბობს, რომ ესეთი რწმენა, იმიტომ რომ ეშმაკებიც აღიარებენ ქრისტეს, ბუნებრივია, ხო? ამიტომ ჩვენ არაფრით არ განსხვავდება ადამიანი უბრალოდ, რომელიც ამბობს, მე უბრალოდ მწამს და არაფერს აცვლის მის ცხოვრებაში, ეს არაფრით არ განსხვავდება. და შემდეგ აგრძელებს, ასეთი რწმენა მორწმუნეთათვის მხოლოდ უმეტესი განკითხვის მიზეზი გახდება ქრისტეს სამჟავროზე. და მოყავს ისევ ციტატა, ახლა რა არის ჩემი და შენი იესო ნაზარეულო, ეშმაკე, როდესაც ეუბნება მაცხოვარს, ხო? ანუ ის აღიარებს პირდაპირ ქრისტეს. ამრიგად ეს მკვდარი სარწმუნოება, როდესაც ის არაფერზე არ არის დაფუძნებული, უბრალოდ ადამიანი ამბობს, რომ მე წამს და შინაგულში არც წამს იცის, აქვე მინდა აღნიშნო ისიც, რომ დღეს საზოგადოებაში ეს სასულიერო პირების ერთ-ერთი დიდი ტკივილია დღეს, ვიცით ჩვენ, რომ პირდაპირ ადამიანები მოდიან ეკლესიაში ნათლავენ ნათლულიც და ნათლიაც, არავინ არ იცის წამსი და შემდეგაც არ სწავლობენ, შეიძლება ვიღაცა ნათლობის დროს წაიკითხოს, მაგრამ სამწუხაროდ აი კატეხიზაცია, რასაც ვიძახეთ და ქრისტიანული სწავლების შესწავლა, ეს სამწუხაროდ არ ხდება და ადამიანი ისე მიდის ამ ცხოვრებიდან, მონათლულ ადამიანზე საუბარი, რომ ფაქტობრივად თავისი სარწმუნოება არ იცის, ანუ არ იცის ის რა წამს მას, რა ის ამბობს, რომ მე ვარ მართლმადიდებელი ქრისტიანი, მაგრამ სინამდვილეში არ იცის რა წამს და არც სურვილი არ აქვს, რომ ისწავლოს ან წაიკითხოს. ეს დიდი ტრაგედია, რომელიც ჩვენში რასაკვირველია არის, ხო? შემდეგ უკვე აი ლოგიკური განვითარებით წმინდა ეგნატე თავის ამ თხზულებაში სარწმუნოების და რწმენის შესახებ ის ამბობს, რწმენის საქმეების შესახებ, ხო? და მოყავს პირველ რიგში ეს სახარებიდან სიტყვა, მიჩვენ მე სარწმუნოება ის შენი საქმეთაგან შენთა, ხო? იაკობის მოციქულის ეპისტოლეშია და ამბობს, რომ რწმენის საქმეებისადმი წინააღმდეგობა ამ ხელს უცხო სარწმუნოებრივ შეხედულებებს, რომლებიც ფარულად და დანაშაულებრივად ბუდობს ადამიანის გულში. აქ ძალიან საინტერესო ამბავია, ადამიანის საქმე, როდესაც არ ემთხვევა მის რწმენას, ანუ მის სწორ დამოკიდებულებას, ის ამხელს მას, ხო? ანუ ფაქტობრივად ის სიტყვიერად
ამბობს სხვა რამეს რწმენით და საქმით ის ვერ ადასტურებს. ამრიგად მისი საწმუნოებრივი შეხედულება თითქოს თვითონ ღმერთი ამხელს ამ ადამიანს და ის ცდომილი ხდება, რადგანაც შეუთავსებელი ხდება და ჩვენ სწორედ ამის შესახებ ვამბობთ, როდესაც მოდერნისტები გვესაუბრებიან ჩვენ აი ყალბ სარწმუნოებაზე, ისინი ძალიან ოსტატურად იყენებენ სხვადასხვა რელიგიურ ტერმინებს, ასევე წმინდა მამების ამონარიდებს ძალიან ოსტატურად იყენებენ სათავისოდ. ჩვენ ვამბობთ ყოველთვის, რომ დავაკვირდეთ საქმეებს, როგორ ცხოვრობენ ეს ადამიანები, და ასევე დავაკვირდეთ მათ სრულ შემოქმედებას. არა ის, რომ რაც მათ თქვეს ერთხელ ან ორჯერ, არამედ ისინი რასაც ამბობენ ზოგადად თავიანთ წრეებშიც და სხვადასხვა მათ ნაშრომებში, ასე რომ ვთქვათ, რას გამოთქვამენ, რა აზრს გამოთქვამენ, და თქვენ დაინახავთ, რომ როდესაც კარგად შევისწავლით მათ შეხედულებებს, იქ პირდაპირ უთანხმოებაშია, ესე ბილატერალურად ვთქვათ, უთანხმოებაშია და არც თუ იშვიათად ერეტიკული აზროვნებაც კი შეინიშნება ასეთ ადამიანებში. შემდეგ ეს რაციონალისტურ დამოკიდებაზე კვლავ აკეთებს აქცენტს წმინდა ეგნატე ბრანჩაინოვი და ამბობს, რომ წმინდა რწმენა, რომელზედაც იცინოდნენ და იცინიან რაციონალისტები, ხედავთ, ასე უწოდებს მაგათ, ხო, იცინი დაგვცინიან ეს რაციონალისტები, იმიტომ რომ იძახიან, რომ რწმენა გვაქვს და სინამდვილეში დაგვცინიან, იმიტომ რაღაც ლოგიკურ მტკიცებულებებს ეძებენ, ამ ქვეყნიურ მტკიცებულებებს ეძებენ. ის ამბობს, რომ ეძახიან რამას ბრმა რწმენას, იმდანა დახვეწილი და ამაღლებულია, რომ მისი ჩაწტომა და სწავლება შესაძლებელია მხოლოდ სულიერი აზროვნებით. ამ ქვეყნიური აზროვნება წინააღმდეგობაშია მასთან. ანუ ამ წმენასთან წინააღმდეგობაშია ფაქტობრივად ეს მათი რაციონალისტური მიდგომა, აზროვნება და ასე შემდეგ. და ბოლოს, მხოლოდ მაშინა არ წმენა წმინდა და ჭეშმარიტი, როდესაც იგი მოტანილია დედამიწაზე განკაცებული ღვთაებრივი ჭეშმარიტების უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს მიერ. ყოველგვარი სხვა რწმენა, გარდა წმენა წმინდა ჭეშმარიტებისა, არის ცრურწმენა. ცრურწმენის ნაყოფი კი წარწმენაა. ამგვარი რწმენა დაგმობილია ღვთისაგან. ასე სწამთ კეთილთაყვანისმცემლებს თავიანთი კერპები, მუსულმანებს ცრუწინასწარმეტყველი მუჰამედი და ყურანი, წვალებლებს თავიანთი ღვთის მგობობი დოგმატები და ერესები, რაციონალისტებს ადამიანის დაცემული აზროვნება. ამგვარი რწმენით იწამებენ ანტიქრისტესაც მისი მიმდევრები. კარგად არის ჩამოყალიბებული წმინდა ეგნატე ბრანჩაინოვის მიერ ეს ბოლოს და ჩვენ ასევე უნდა ისიც უნდა ვთქვათ, რომ წმენა ასევე არის აღსარებლობა ქრისტიანისთვის, არ არის უბრალოდ წმენა, არამედ ეს აღსარებლობაა. გულს აკწამდეს სიმართლეთ, ხოლო პირით აღიარებდე საცხოვნებლად, ხო, ამბობს. ანუ ჩვენ ვხედავთ დღეს ადამიანებს იძახის მემბრწამს, მაგრამ ხშირად ხდება ეს საზოგადოებაში, საწმუნოებაში, როდესაც საკითხი ეხება ამ საწმუნოებრივი შეხედულებების დაცვას, აღიარებას, იქ დუმილია ხშირად და ჩვენ ვიცით, რომ წმინდა მამები ამბობენ, რომ ამ შემთხვევაში დუმილით ღმერთს ვღალატოთ. და ბოლოს დავასრულოთ ასევე სახარების სეული სიტყვით, რომელს არ წმენეს მისი, არა დაისაჯოს, ხოლო რომელს არ არ წმენეს, აწვე დასჯილ არს. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და მომავალ შეხვედრამდე.